ამ ვიდეოში მინდა ისევ და ისევ დავუბრუნდე წარმოებული ერთ-ერთ უძლ level რიცხვს, რომელიც გახლავთ, ერთ-ერთ არა, ну, ერთადერთ უძლ level რიცხვს, რომელიც გახლავთ, ეხა რიცხვ X. ესე იგი, ვერანაირი ზემოქმედებით ჩვენ მას ვერ უძლით სახეს. მშობლებო, აი დავუშვათ, თუ მინდა ეხა რიცხვ X-ის გაწარმოება. რამდენიც არ უნდა ვეწოლო მას, ეს ჩვენ ვიზუალურადაც ვნახეთ, რომ მისი გაწარმოება როდესაც გვინდა, ვიღებთ ისევ და ისევ ეხა რიცხვ X. ეს არის ძალიან გენიალური მოვლენა მათემატიკაში. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ამ მოცემულობაზე დაყრდნობით მე შემიძლია განვიხილო უკვე სხვა ნებისმიერი დადებითი ხარისხის ფუძე A ხარისხად X. ანუ ხარისხის მოჩვენებელი იგივე არის, სტილი იგივეა, უბრალოდ ეს ნაცვლად ჩავწერი სხვა ცვლა A, რომელიც არის არა ფიქსირებული რიცხვი, არამედ რაღაცა ზოგადად აღებული დადებითი რიცხვი. დაკეთდა გამომდინარე, მე მინდა უკვე აი ამ მოცემული რიცხვის გაწარმოება. ეს არის ძალიან საინტერესო. პირველ რიგში, სანამ გადავიდოდი ამ ყველაფრის განსაზღვრაზე, მინდა რომ ერთ-ერთი ძალიან მარტივი მინიშნება მოგცეთ. ნუ არც თუ ისე მარტივი სხვადასხვაშორის შეიძლება ამას დაკვირვება, მაგრამ მე მინდა შემოგთავაზოთ ეს დრამ. შემიძლია A წარმოადგინო და გამოსახო ეს სახით. მე გეტყვით რომ A ეს იგივეა რაც E ხარისხად LN 100. ძალიან საინტერესოა. მოდი დავაკვირდეთ. პირველ რიგში განვიხილოთ ეს ხარისხის მოჩვენებელი, რაც არის LNA. და რა არის ზოგადად LNA? ლოგარითმი, ლოგარითმის არსი ზოგადად ნიშნავს იმას, რომ რა ხარისხში უნდა ავიყვანო ლოგარითმის ფუძე, რომ მივიღო A. ედავშოთ რაღაცა შედეგი რომ გქონდეს აქ, მე ვიცი რომ აქ მიზეს ფუძე E, ანუ E რა ხარისხში უნდა ავიყვანო, რომ მივიღო A. აქედან გამომდინარე, E რა ხარისხში უნდა ავიყვანო, რომ მივიღო A. ანუ ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. და შეგიძლიათ დაუკვირდეთ ამ ყველაფერს, შეგიძლიათ, ну, უფრო მარტივი იქნება თუ რეალურ რიცხვებზე ვსდით. და რა მოსდა მაინც ელენით, არამედ ლოგარითმით განიხილოთ უბრალოდ. და ეს არის ჩვეულებრივი ლოგიკა. ძალიან ტოლფასი გარდაქმნა არის, ანუ არაფერი წინააღმდეგობრივი ამაში არ არის და შეიძლება ეს ყველაფერი თავიდან ცოტა გაუგებრად ჟღერდეს, მაგრამ შეგიძლიათ რეალურ რიცხვებზე სცადოთ და აუცილებლად დაწმუნდებით, რომ ეს არის მართალი. ყოველ შემთხვევაში, მე შემიძლია უკვე ახარისხად X-ი გამოსახო სხვა სტილით. ანუ ну, მოდი, ჯერჯერობით გაწარმოებას თავი დავანებოთ და უბრალოდ ახარისხად X გადმოვიწერ. საუბარი მაქვს 100 X ხარისხში აყვანაზე. რომელიც იგივე იქნება, რაც აი დავუშვათ 100 ნაცვლად თუ ჩავსვამ E ხარისხად LN 100. რა თქმა უნდა, გავაკეთეთ ეს ყველაფერი. მოცემული მაქვს E ხარისხად LN A, რომელიც უნდა ავიყვანოთ ცალკე, ანუ ეს არის 100 ეკვივალენტური. მაგრამ ეს ყველაფერი ცალკე ადის უკვე X ხარისხში. რა შეიძლება საქმე? ანუ მე შემიძლია ხარისხის მოჩვენებლობები ერთმანეთს გადავამრავლო კიდევაც და შემიძლია ეს ყველაფერი სხვა სახითაც გამოსახო. ანუ ეს იქნება იგივე, რაც E ხარისხად LNA ცალკე გამრავლებული X-ზე. და უკვე ხედავთ, საერთოდ მიდის ზოგადად საუბარი. მე შემიძლია წარმოვიდგინო ეს ფუნქცია, როგორც ორი სხვა ფუნქციის კომპოზიცია. ესე იგი, პირველი არის რაღაცა E ხარისხად LNA, ხოლო ამის შემდეგ მთლიან ფუნქციაზე ხდება ზემოქმედება და ის ადის X X ხარისხში. აქედან გამომდინარე, შემიძლია გადავიდე უკვე გაწარმოებაზე და უბრალოდ იგივე პრინციპით A ხარისხად X-ის წარმოებული თუ მაინტერესებს X-ის მიმართ, შემიძლია ეს ყველაფერი ჩავასწორო და A-ს ნაცვლად ჩავწერო მიღებული გამოსახულება. ანუ D DX-ი, ახარისხად X-ისა, ეს იგივეა რაც წარმოებული მოცებული გამოსახულების. ანუ E ხარისხად LNA გამრავლებული X-ზე. ახლა უკვე დრო არის რომ გადავიდეთ ეგრეთ წოდებული ჯაჭვური წესის მორგებაზე. და შემიძლია მოვარგო ეს ჩვენ ფორმულას ძალიან მარტივად, უბრალოდ ჩვენ გამოსახულებას ძალიან მარტივად. პირველ რიგში უნდა გავაწარმოო გარეგანი ფუნქცია, ანუ E ხარისხად LNA გამრავლებული X-ზე. და მე ძალიან კარგად ვიცი, რომ E ხარისხად X-ის წარმოებული ეს იგივეა, რაც E ხარისხად X-ი. გაწარმოება ხდება ცხადია ამ ყველაფრის მიმართ, LNA ჯერ X-ის მიმართ, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ E ხარისხად X-ის წარმოებული ეს იგივეა, რაც E ხარისხად X-ი. ანუ რაც არ უნდა უქნა ზოგადად ეხარისხად X-ის ტიპის გამოსახულებას, მე ვიღებ ზუსტად იგივეს.
ანუ უნდა გადმოვიწეროთ ისევ ის გამოსახველება, რაც ფიგურულ ფრჩხილში გვწერია. ამიტომ მექნება e e ხარისხად ln a გამრავლებული x-ზე. ახლა მეორე თანამამრავლს ეს გახლავთ უკვე შიგ თავსის გაწარმოება, ასე თქვა, და თავისი ცვალის მიმართ. თუმცა რადგან აქ მიზის ln a ხარისხის მაჩვენებელში, ჩვენ ძალიან მარტივად შევამჩნევდით, რომ ln a ეს არის რიცხვი. შეიძლება თავიდანვე ვერ დააკვირდეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, e რა ხარისხში უნდა აიყვანო, რომ მიიღო a. ასე რა თქმა უნდა თავიდან ამოსანის დაწყების თანამე ვთქვით, რომ გახლავთ ნებისმიერი რაღაცა დადებითი რიცხვი. ამიტომ შეიძლება რიცხვს გადმოვიწერ უცვლად, რადგან მისი წარმოებული არის უფრო მარტივი გამოსათვლელი, შესაბამისად წარმოებულში დამრჩება სულ რაღაცა ეს ხარისხის მაჩვენებელი და იქნება უბრალოდ ln a უცვლად. ასე ხალხ შინაგანი ფუნქციის წარმოებული, ეხარისხად ln a-ს წარმოებული, რომელიც გახლავთ ln a. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია უკვე დავასკვნო რაღაც რაღაცები, რომ ახარისხად x-ის გაწარმოებით მე მივიღე ესეთ გამოსახულება. მაგრამ თუ დააკვირდებით, a ეს იგივე არის, რაც ეხარისხად ln a, ხოლო ln a უბრალოდ ეხარისხად ln a-ს შემიძლია ჩავანაცვლო 10. იმიტომ ეს გახლავთ ერთი და იგივე. ამიტომ უფრო რომ გამარტივდეს ყველაფერი, მე შემიძლია ln a გადმოვიტანო წინ, ხოლო მეორე თანამამრავლში, რადგან აი ეს ფუძე, აი დავშვი, ეს ფუძე განვიხილო და ეს განვიხილო ხარისხის მაჩვენებლად, შემიძლია ამ ყველაფრის ნაცვლად ჩავწერო უბრალოდ a. და ეს იქნება a ხარისხად x. როგორც ხალხ გამოსახულება უფრო გამარტივდა და შემიძლია ეს ყველაფერი ნებისმიერ სხვა რეალურ რიცხვს მოვარგო. აი დავშვათ 8 გამრავლებული 3 ხარისხად x-ზე. გავაწარმოოთ ეს ყველაფერი x-ის მიმართ. რა თქმა უნდა, 8 არის რიცხვი და ამიტომ ჩვეულებრივ დამრჩება, აი აგერ. ხოლო ამის შემდეგ 3 ხარისხად x-ის გაწარმოება ზუსტად იგივე საფეხურებს მოიცავს და საბოლოო ჯამში ვიღებ ln a-ს ln რაც მიზის, ანუ ხარისხის ფუძეში. მიზის 3, რომელიც უნდა გამრავლდეს a ხარისხად x-ზე. ანუ ამ შემთხვევაში a ას როს თამაშობს 3, ხოლო ეს ყველაფერი მრავლდება 3 ხარისხად x-ზე. ზუსტად აი ეს მიღებული გამოსახულება არის 8-ჯერ 3 ხარისხად x-ის წარმოებული. არ ვიცი, იმედია მოგეწონათ ეს მიგნება, თუმცა ძალიან საჭირო არის ნამდვილად და მაგალითებში ძალიან გამოგვადგება ზოგადად ჯაჭვური წესის მსგავს ამოცანებზე მორგებაც და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.